გამარჯობა. დღეს გვაქვს დალაგების დღე და მილენ ეხა დამეხმარება დალაგებაში და გადანაწილებაში და თემა სკოლისთვის თემები ეგრე უნდა დამტო თუ განკეთებ. და ეხლა როგორც ყოველთვის საზაფხულო დასაცმელს ვანაწილებთ და აი მე როგორი მძიმეა. Parkში და იქნება ვინ მოწაიროს. Არა, ამას კიდე არ აუშავ რა. ესენი კიდე იქნება ჩაიცოს, ამას არ აუშავს. ესენი ძალიან გამოხუნებული იყო. ამის მეორე ტუფლი მომეცი. მე მელანოს დააწერე. რა დიდიკო. ხო, და ესენის ხო ძალიან გამოხუნებულია ნახე რა სკავს. მომეც მეორე ტუფლიც. ნახე აქაც როგორი გამოხუნებულია. არა იქნება ეზოში ჩასაცმელად. Ara cățu. Arcezoși agar varga, hoide. Nahe rogori gamokhnebulia. Kho ar varga. De da nakleikebi maglouchi da. Rame samouchri shemilia da isari davatsi. Eseni tsavida. Nagavshi rame parkshi chavdebda. Eseni jer kargia, kamelashvili skolashi. Eseni kargia, momava. Ekha septembershi ara mgonia, mara. Momeci ik davideb chemtvis. Ik davideb chemtvis. Eseni ra kargebia, shekhedet zalyan kargebia saskolot da. Ხო, თასმებს უყიდი, გაუკეთებ და სკოლაში ჩაიცმებს. ცოტა ხან სარაუშავრა. ცოტა კიდემ ეგენიც კარგი. ცოტა კიდემიდან გახუნებულია. ეგენიც კარგებია. ოდნავ გახეხილია, მაგრამ არაუშავს მაინც ერთი. ეგენი მე კარგად მაქვს. უბრალოდ ერთი ნუ არის. აი აქ სულ ესენი ძრება. მაჩვენი ეგენიც. ეხა ესენი ხომ მოვაძრე და ესე ხო არა უშავ რა. ის რკინები მოვაძრე და ეგრე კარგია. ჩადე ესენი თუ მომოაძეს კიდე კარგად გექნება სექტემბერს და უშავ. კამილას იქნება. სექტემბერს ან ოქტომბერს თუ კარგად გექნება, მაშინ ჩაიცმე. ჩადე დიდ პარკში ახლა ესენი. და მელანოსის რაღაცას დავაწერე. დიდი ქურთუქია და ორი ცალი კაბა. კიდე იქნება კუდი და კაშნი თბილი სპორტული
da jilebi. Deci de ragața mai sure de ragața e din maus. Da, e la tu zavol. Ima și răcuie mă băs. Sofie și tu mănânc de ceau. Dedic o masă iar ceazure. Taliam ca masă iar ceazure. Esa, melos, esa aris. Esa sunt melos, esa. Eser tip ar, da. Ai zis dedic parcă mă mâți echit rodeus, dedic o? Ara, ara, echit gen. Să-ți o să ne vrem haris. Mamețe e dedic parcă. Ძალიან ციც ქნა რაღაცები დევს, ციც ქნა ბავშვის რაღაცები. იმიტომ ეს კამილამ როგორ ამიწეცა. დედა. ციც ქნა ბავშვის რაღაცები დევს. ვითომ კიდე ისეთი ციც ქნა რამე გააქრა. თუ მესამე შვილი თუ გვეყოლა თუ მაგისთვის დედიკო გამოდი მაქედან მე მითხარი და მე მოგცემ თავზე არ დაგეცეს მეშინ. ეს პარიკი მომე. Da, romedeam. Mai mi, am patele șalvele și credet mai mi. Amaze patara șalvele. Amaze patara patara scunda rogor ara. Mahsus mi. Ana am jeansebs kide. Mai mi nu gol mi qualda. E match mai amaze patara. Amaze patara bi ai es iqo. Ana fe qualaze patara bode es ketsvat. Ertidan sam tvemde azeria. Ara, ეხლა ახ ჯინსები შეიძლება მეტი არ მიდეს? ეს თემკაშო. Ara. Პატარა ეს ძალიან. არავის აღარ იქნება ეს. ვისაც ვიცნობ, იმათგან არავის აღარ იქნება. ეს ისე გვაჩუქეს რა უკვე პატარა გქონდა. Мама ჩერდა. ძალიან ლამაზი ახალი ვით შეინახა, იმიტომ რომ უკვე პატარა გქონდა, ერთხელ თუ ეცო კამილას. Ah, ეს შეგვიძლია მელანოს მივცეთ, ეს ის არის პიჟამოა. თუმდება, ჩვენ უკვე პატარა გოგო. დედიკო, დედიკო, მითხარი რა მოგცე, მითხარი დედიკო, თავზე არ დაგე. ძალიან მეშინია, მომცე. ეი, პატარა შორტია, ხო? ძალიან ციცქნა. ეს შალვარიც. და პატარავდა. ეს Bode. Ce ta miuțet ești melanos? Mi-am gândit e cneba, că e imitară să gzeșiți. Camila s-a cargat când a ubralat. Da, ți-a ușit mă cum a cargat, da. Miuțet, e gzea limba, dar am. Moiță, moiță, vedi, poți fi puțin. Cam o ire, mașina, că te-ai putut, ai ia că cam o ire. O, e gheți ți-a lienta, dar am. Toramis, mona, ha, viseți. Sota dinți ma ciune, da, ne gătui. Ah, vezi, da, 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 Am șarvalit cu unde, mă rog, șarvalit cu unde. Am hera, vii, vii! Ei, bă, da, da, da! Da, nu mă
იყავი ციცქნარი იყავი აბა ეგრევე დიდი დაიბადე ესეც როგორ მიყვარდა ისეც როგორ აი ბატკინდა დედა იყო პატარა გაგ არა და ჩადეგენი თავის ადგილას მიდი არის კიდე რომ მიპატარა ჩემი დაფული ესეც არის წავი აჩვენე ისო ნახე რამდენი აი კარტო ნახავე ციცი ესე აი აქ დავდო აქ უკვე არ ფილმი მაგრამ შეხია მისი სადო იქ რა დავარდა ტუფლი ერთიც არის და ეს შორტი რომელიც მაგისი იყო დაპატარავდა ისიც აა დაპატარავდა მიდავს კიდე შკაფში ისი იო და კრასი არა დიდი დაპატარავდა ძალიან ადრე აი ესეც ექნება მელანოს და კი ექნება ესეც მელანოს. კამილას ოდნავ დაუპატარო და იმას წესით უნდა ქონდეს. ისეთი რაღაცები რაც არ მოეწონება ეგრევე გადაყაროს. ესეც ექნება უეჭველი, ესეც ახალივით. ახალივით კი არა და ახალია გვაჩვენეს უკვე პატარა იყო. ისეც ექნება მელანოს უეჭველი. Melano are odnau Camilaze upro patara, sul odnau. E 4 წლისა. 5 წლის დედა. 5 წლის გახდა იანვარში, მაგრამ ტანით odnau upro patara. მაშინ ტოლები არია? ნა ხევარი წლით upro patara. ნა ხევარი წლით upro patara. და მაგისი შორტი და პატარავდა მესმის რომ ძალიან გიყვარდა და მოგწეს მაგრამ აღარ არის დე უკვე არა უშა პატარავდა გასოს ერთი დიდი ბოდეც რო ქონდა საწავიდა იგი ბოდე თეონამ რო გაჩუქა დიდი ბოდე ღამე რო გეცო ხოლმე რა ვიცი ო მახსოვს სოფელში რომ მეთვალა საწავიდა იქ და ვინმეს ვაჩუქეთ აი ესეც როგორ მიყვარდა ვაიმე როგორ მიყვარდა ვაიმე კიდე მინდა ვაია გამოაჩინე გამოვაჩინო გამოაჩინეო როგორ გამოვაჩინო ჰა კიჟოშე ფოლედა კიზენია პატალა ფოლედა აგროვე ეხლა დე მეორე ტუფლი არა ესეთი შე აი აკა აბა შე შე ორდი შე აჰა და ეს პატარა აი სანდალიკები აი სანდალები ვაი აბა აი მე მიყვარს ეს ბავშვი აი საცმელი და რა გავაკეთო აი მე და მილენა ვალაგებთ როგორ მეხმარება ჩემი გოგო ხო მეხმარება აი ეს ნახა მაგენ აბა რა მოალა აი ეს და ეს და საღები მექნება ეს რა არის ეს ესე იგი ამ საწოლის ქვეშ რამდენი თან უნდა ვალაგო მაინც არ ლაგდება ვითომ ის არ შეგნით ვიღაცა ცხოვრობს და სულ რა ვიღაცა ცხოვრობს რა ჩენაიათ მაგ ჩემ მაგიდაზე როგორ ცხოვრობ ვიღრე შეუბე. ვიცი შეგნით ვიღაცა ცხოვრობს, ვიღაცა ცხოვრობს. აი ეს თუ დაავთოთ, მე კარგად. დედა დიდია. მე კარგად. წელში დიდია. 11 12 წელია წელია, წელში დიდია. მე რეკი გექნება. სალომე. სალომე თვითცქნა. ერთი მოწრიულია სალომე. აა, ესა. ეს კარგია, მე რეკი გექნება ხოლმე. ეს პიჟამა. პიჟამა, მაგრამ ძალიან დიდი. და აბა ეს შემოიცვი როგორ გიქნება, აბა. აი ეს. რატო კარგია დე, მაისურზე იცმება ეს. ჩემთვის ვიყიდე როდისღაც, მაგრამ ეხლა უკვე ძალიან პატარა მაქვს. აბა დიდი. სამომისაც იგი იქნება, ექნება მე მგონი. ცოტა გრძელია, თორე ძალიან სიმპათიური რაღაცაა დე. ეთო გინდა მე ესე შეიკარი, აი. მოიცადე? ცოტა გრძელი რომ არ იყოს, მაშინ კარგია. შეგინახავ და მე რე ჩაიცი ხოლმე.
Mai surze, îți rasti sare, da cine surze? Sătăm de gheață, dar asta s-a silit. Rami ceai ți-l dau, ți tu ginda. Salam, mesmi. Tu te dedici iar, mara. Să te dai de șin sotar și mașin. Salam, mesmi, el le va mice. Rotoșe. Salomi, aris, ce mi dișuli? Iți nu pot alba tu, păi, dar ghișdeba i se opar, ghișdeba. Deda, i se tira me guac, ești rogau să spun. Didi, ce kneba, tore. Ara, ara. Ki, ce kneba, didi? Didi, ade. Bai, ce gambo. Partua. Pagoru ar stopa bimides. Hai sa vedem zade bitva la gheata. Sa ti da la gheata guacus, da la gheata bistre. Ubralot eflamida, tu manam de tare de sofel și sanam babocianovida, argoși. Mașinu ce bjugan și șeviulit am ragat ce bstau, dar ce am avut ubralot. Argoși tu tare de tu manam de. Poate de. Da, tu arădam mere, am avut. Sofel și ubralot, am avut. Ara, argoși ce am avut ce să ne scavă, etel. Da, bjugan și ardau ce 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 bjugan
Pirlonși, hocam, că Israelia, cam o pena. Da, imi doar și de barucan. Să ne greu dau ce vor, îi tragazem o divorță, ca nu mă gram. Așa e, de unde zic, am o problemă. Da, mere, babă, nu ce am o, te vor să ne stai tu, bro, ți-au opt, ți-au opt, ți-au opt, ți-au opt. E clau, bro, le beuri ragațe, birați, arcucir de bamere, ți-a sahe pe tai, nelo sragațe, bi, merlanu sragațe, bi, ic, botle, bi, banche, bi, de ragațe, bi. E ca ți-au ieșit. Imitor, dar i-am dorit să atât să-i cauți. Da, și ei le vom așa ne uitare. Roci avat ce argoș și de mere ciuhanci. Și ei le vom utpat Milano și sare. Ar vizi, te dico. Ver vita mașa, tu mere Milano ți-o s-o doa, dar gina hota mere i tire. S-o doa gare i. Ce-o bine lor, dar gina hos hote, dico. Tu i chi cneva, dar gina hos, da. Tu i-am așa zali, te-ar va pune. Vaci mi-a și o adresa, vă. Tu s-a vă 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 Mă gândesc că am făcut zilele de la Gemas, mi-au arătat mai multe lucruri, mi-au arătat drăguțe.